ვართ მეორე სორტის ადამიანები, ვინც ვართ ქართველი ხალხის ნებას გამოხატავთ. ჩვენ უკვე არანაირი შანსები არ აქვს. აიხა ჩატარდება არჩევნები, კიდე დაწერენ 3%-ებს, რა აზრი აქვს ამ არჩევნებში მონაწილეობა, სადაც უკვე ყველაფერი დაგეგმილი აქვს ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტს. ნარკომანები, ესე იგი პროსტიტუციის ლეგალიზების მომხრეები, ანუ ქვეყნის მტრები, ყველანი არიან შეკრებილი პარლამენტში. ქართველი ხალხის ნების გამომხატველი არავინ არ არის. არანაირ გადაწყვეტილებაში ჩართული არ ვარ. ტელევიზიები, რომლებიც ფინანსდება იგივე დასავლეთიდან, იქ ქართველი ხალხის ამოძახის ვერ გაიგებთ. კარგავთ, კიდე საფრთხის წინაშე ვართ, რომ ახალი ტერიტორიები დავკარგოთ. მაგალითად, რუსეთი, რომელიც ახლა აი რაღაც დოქტრინას ამზადებს, უკვე სამხრეთ ოსეთის, ანუ სამაჩაბლოს და აფხაზეთის მერე ჩვენ გვაქვს დიდი საფრთხე უკვე ქვემო ქართლში და სამცხე ჯავახეთში. აი გუშინ ახლა იყო ესეთი ფაქტი. ვიღაცა ქალბატონი შევარდა ურეკში და ესე იგი გააპროტესტა რუსული წარწერები არისო პროდუქტებზეო აი ამ საკურორტო ზონის დროს. მე ახლა აი მინდა და ეს ფართოდ გააშუქეს ეს ამბავი ყველა. ჯერეთის ტურისტები რუსები ჩამოდიან და რა თქმა უნდა ყველა ცდილობს რომ რაღაცა ამ კუთხით მოიპოვოს რაღაცა საერთო საბადებელი. მე მინდა ამ ხალხს მინდა მივმართო, აი რუსეთის როლზე რო ლაპარაკობენ და აი მურეკში დამშვენებლებს მინდა მივმართო. რომ არა რუსის ჯარი და რუსები ჩვენ არც ურეკში დავისვენებთ, არც ქობულეთში და არც ბათუმში, მაგრამ ეს გადაწყვიტა რუსეთ-თურქეთის ომმა. ეხა შეიძლება ვიღაცამ თქვას, რომ ეხა მაშინ იმპერია იყო და რუსეთი ცდილობდა თავის იმპერიისთვის შეემატებინა ეს ტერიტორიები, ამ შემთხვევაში გურია, აჭარა და ის ტერიტორიები. ქვედანაცვლილებო, სევასტოპოლი და ყირიმი ნამდვილად არ უერთდება ხმელეთით იმას, რა ქვია, რუსეთს, მაგრამ რუსეთის შემადგენლობაში იყო ხრუშოვმა მერე გადასცა უკრაინას. რა არ შეეძლო ეხლა მაგალითად აჭარა და გურია რომ მოენდომებინა მაგალითად რუსეთს დაექვემდებარებინა რუსეთის რუსეთის იმპერიას, მაგრამ რაღაცაზე რო ლაპარაკობ, დადებითიცამ თქვათ, ეს ტერიტორიები ჩვენ დავიბრუნეთ და ამიტომ რო აპროტესტებთ იქ რუსულ წარწერებს, კიდე ერთხელ ვიმეორებ, რუსულ წარწერებს კი დასვენებითაც ვერ დაისვენებდი თქვენ იქა. და კიდე ერთხელ ვიმეორებ, თუკი დაბრუნება გვინდა, გასაღები არის მოსკოვში. თუ არ და ყველა ჩვენი წინაპარი, ყველა ჩვენი დიდი მეფე ბძოლი თუ ვერ ახერხებდა იმ ტერიტორიების დაბრუნებას, მოლაპარაკებაზე მიდიოდა და თანამოლაპარაკებაზე რომ მიდიოდა, ცოცხალი არის, დაბრუნდებოდა თუ არა არიცოდა.